კიტრი, ყაბაყი, ბადრიჯანი, ისპანახი, ბროკოლი, ყვავილოვანი კომპოსტო, პომიდორი. ეს ის ბოსტნეულია, რომელსაც პრიორიტეტი უნდა მიანიჭოთ წონის კლების პროცესში. ოსპი, ლობიო, წიწიპურა, ქინოა, ყავისფერი ბრინჯი. ეს ის ნახშირწყლებია, რომელიც ასევე რაციონში აუცილებლად უნდა გქონდეთ კლების პროცესში. ქათმის ხორცი, საქონლის ხორცი, თევზი, კვერცხი, ხაჭო. ეს კარგი ცილების წყაროა. სანამ ვიდეოს უსმენთ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი, რომ არ დაგეკარგოთ მეტი სასარგებლო ინფორმაციის მოსასმენად და გავაგრძელოთ. სეზონურ ხილს რაც შეეხება, ბალი, მარწყვი, მოცვი, ვაშლი, გარგარი, ქლიავი, ატამი. ეს იმ ხილის ჩამონათვალია, რომელიც ასევე შეგიძლიათ მირთვათ წონის კლების პროცესში. ჯანსაღი ცხიმების კარგი წყაროა ავოკადო, ზეითუნის ზეთი, ზეთის ხილი და თხილეული. ეს ის საკვებია, რომელიც გვჭირდება სწორი წონის დაკლებისთვის, რომ მიიღოთ კარგი შედეგი. თუ არ იცი, როდის რომელი პროდუქტი მიირთვა, რა რაოდენობით, რასთან, რა საკვები, მაგრამ გსურს, რომ დაიგო წონაში კომფორტულად, მაშინ მე შემიძლია დაგეხმარო ამ პრობლემის მოგვარებაში ძალიან უმტკივნეულოდ. მომწერე პირადში ტელეფონის ნომერი, ჩაიწერე პირველად უფასო კონსულტაციაზე, მე აუცილებლად დაგეკავშირდები და გაგაცნობ შენზე მორგებული პროგრამის დეტალებს.